ამ ვიდეოში გაჩვენებთ, თუ როგორ დააკალიბროთ მარტივად თქვენი მჟავიანობის საზომი ზუსტი შედეგებისთვის. დაგვჭირდება A2-ს pH საზომი, კალიბრაციის სითხე 4.01 და 7.01, გამოხდილი წყალი, ხელსახოცი ან რბილი ქსოვილი და კონტეინერები სითხეებისთვის. პირველ რიგში ჩართეთ pH ტესტერი on-off ღილაკზე დაჭერით, მოხსენით ნამცავი თავსახური და ჩამორიცხეთ ელექტროდი გამოხდილი წყლით, რათა მოაცილოთ ნარჩენები. შემდეგ ნაზად გააშრეთ რბილი ქსოვილით. მოათავსეთ ელექტროდი 7.01 ბუფერულ ხსნარში და დაელოდეთ მაჩვენებლის სტაბილიზაციას. ხანგრძლივად დააჭირეთ კალ ღილაკს, სანამ არ დაინახავთ წარწერა pH-ის ციმციმს ეკრანზე. მრიცხველი ავტომატურად ამოიცნობს ბუფერს და დარეგულირდება თავად. როდესაც კალიბრაცია წარმატებული იქნება, ეკრანზე წარწერა pH შეწყვეტს ციმციმს. დააჭირეთ რიდ ღილაკს, ეკრანზე წარწერა 4.01-ით შეიცვლება. კვლავ ჩამორიცხეთ ელექტროდი გამოხდილი წყლით და მოათავსეთ 4.01 ბუფერულ ხსნარში. როდესაც ბუფერის ავტომატურად ამოცნობის შემდეგ წარწერა pH შეწყვეტს ციმციმს, თქვენი საზომი დასტაბილურებულია. დააჭირეთ რიდ ღილაკს, ელექტროდი კიდევ ერთხელ ჩამორიცხეთ გამოხდილი წყლით, ნაზად გააშრეთ და დაახურეთ დამცავი თავსახური.